საკანონმდებლო ცვლილებებზე უნდა ვისაუბროთ, რომელიც ადმინისტრაციულ სამართალ დარღვევათა კოდექსში საგზაო მოძრაობის შესახებ საქართველოს კანონში შედის. საგზაო უსაფრთხოების ექსპერტები სანქციების გამკაცრებას და დარღვევებზე მძღოლებისთვის ქულების მაქსიმალურ ჩამოკლებას ითხოვენ, რატომ არ მუშაობს ფულადი ჯარიმები, როგორ უნდა შეიცვალოს ქულების ჩამოკლების სისტემა და რა ითვალისწინებს ახალი საკანონმდებლო პაკეტი. თბილისის საკრებულოს დეპუტატი შალვა ოგბაიძე გვერდება პირდაპირ ეთერში. ბატონ შალვა, მოგესალმებით, მადლობა თქვენი დროისთვის. მოგესალმები და მივესალმები თქვენი გადაცემის მაყურებელს და მსმენელს. პირველ რიგში საგზაო უსაფრთხოება ძალიან კომპლექსური საკითხია. მისი ერთ-ერთი შემადგენელი არის სანქციების კომპონენტიც, რომელიც შეიძლება შემაკავებელი იყოს. გამკაცრების ნაწილში მაგალითად ჯარიმები მკაცრდება, წესდება ასევე დრიფთან მიმართებითაც, ჯარიმები იზრდება გადაჭარბებაზე სიჩქარის. თქვენი დამოკიდებულება და შეფასებები როგორია? ეს არის თუ არა კარგი საპრევენციო საშუალება? დავაზუსტებ თქვენ შეკითხვაში ტერმინს დრიფტი. დრიფტი არის სპორტული სახეობა და ის, რაც ქუჩაში ხდება, აგრესიული მართვა. ეს არის ყველაფერს თავის სახელი უნდა დავარქვა, ენის მოჩლეკით არ უნდა ვისაუბროთ. ეს არის ჩვეულებრივი ავტოხულიგნობა, რომელიც სახიფათოა ადამიანების სიცოცხლისათვის და ჯანმრთელობისათვის. ამიტომ სასებით გასაგებია, რომ მე თვითონ როგორც დეპუტატი შემიძლია დაგიდასტუროთ, რომ აი ასფალტი გამშრალი არ არის, ახალდაგებული ასფალტი და იქ რამდენიმე ადგილმდებარეობა არსებობს, სადაც უკვე იწყებენ ავტომობილის ესეთ თქვენ რომ დრიფტს უძახებთ, უწოდებთ აი ასეთ რაც სამაკვირა. კანონშიც ეგრეა განმარტებული, ბატონ შავა, დრიფტი, თორე დრიფტი. არა, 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 მესმის კანონში რო ასეა, მაგრამ მე ხას უსვამ იმას, რომ ამ კანონში არსებულ სიტყვა დრიფტს სპორტულ ღონისძიებას დრიფტთან არაფერი კავშირი არ აქვს. ამის თქმა მსურს, იმიტომ რომ და რატომ? ახლა წარმოვიდგინოთ ერთი წამით, რომ ქუჩაში ჩვენი ანდრო ბაზაძე რაპირით ხელში რუსთაველზე მიდიოდეს და რაღაც სპორტული ილეთების ჩვენებით იყოს დაკავებული. ან ჩვენი ნინო სალუკაძე პნევმატური იარაღით რაღაც რუსთაველზე რაღაც მიზანს ასწორებს, ხო? ასევე არ შეიძლება ავტომობილით ქუჩაში ამ ელემენტების ჩვენება, რომლისთვისაც არის განკუთვნილი სპეციალურად გამოყოფილი და წყობილი სპორტული ნაგებობა ავტოდრომი. ამიტომ კიდევ ვიმეორებ, რომ ეს მოქმედება, რომელიც ადამიანის სიცოცხლეს და ჯანმრთელობას, ასე ვთქვათ, რისკს ამაღლებს, აუცილებლად არის გადასახედი და ჩვენ ყოველნაირად მივესალმებით ამ გადაწყვეტილებას. კი ბატონო. გარდა ამისა, ალბათ იცით, რომ მამის გარდა ხმაურზეც არის საუბარი. ხმაურზე ესე იგი მე თვითონ როგორც ავტოსპორტსმენი შემიძლია გითხრათ, რომ ხმაურიც რავის ესეთი ხმა, სპორტული ხმა, ხო, ეს არის ერთი სიამოვნება, მაგრამ ადამიანის სიამოვნება, ხო, სხვა ადამიანს არ უნდა მიაყენოს უსიამოვნება და განსაკუთრებით ღამის საათებში, როდესაც შორს არ მივდივართ, აბა დამეთანხმება თქვენი მაყურებელი, საკმარისია ორმა მოტოციკლმა ჩაიაროს ღამის 2 საათზე, ვაჟა-ფშაველას გამზირს და მთელი ვაჟა-ფშაველას გამზირი არის ბავშვები განსაკუთრებით არიან გაღვიძებულები. რა თქმა უნდა, ერთმანეთს აუცილებლად უნდა გაუფრთხილდე და ეს თემაც გადასახედი აუცილებლად. კი ბატონო, აი ქულების ჩამოკლების სისტემა, რომელიც მარცხმოწმობაზია, რომელიც საპრევენციო დამოკმედა, რომ განმეორებით აღარ მოხდარიყო დარღვევები და ეს კარგი სისტემაა ნაწილობრივ, ვიდეო ჯარიმებთან მიმართებით ამ სისტემის გამოყენება. რამდენად იქით გახდის უფრო ეფექტურს აი ამ თვითონ სისტემას, რომ უბრალოდ სიჩქარის გადაჭარბება ბებაც შემცირდეს რაოდენობა, იმიტომ რომ ქულები არაკლდებათ, ადამიანები ჯარიმას იხდიან ზოგიერთ შემთხვევაში. თქვენ ხედველობაში გაქვთ ის, რომ როდესაც ვიდეო ჯარიმაა გამოწერილი სიჩქარის გადაჭარბებაზე, ამ შემთხვევაში არ ხდება ქულის ჩამოკლება, თუ პატრულ ინსპექტორმა პირადად არ შეადგინა ოქმი. ეს გაქვთ ხედველობაში, ხო? დიახ, რა თქმა უნდა, კარგი იქნებოდა, რომ ასე იყოს, მე მივესალმებოდი, მაგრამ მათ სირთულე არის, როგორც სპეციალისტები ამბობენ, იდენტიფიცირება ადამიანის, რომელიც საჭეს უზის. ახლა ჩვენ მანქანა დავაჯარიმოთ, ჩვენი მიზანი არ არის მანქანის დაჯარიმე, ავტომობილის, თქვათ, თავი არის ადამიანმა უნდა შეცვალოს ქცევა. ამიტომ ეს საფიქრებელია და კარგი იქნება, თუ შემოვიღებთ ზოგიერთ დარღვევაზე ვიდეო ჯარიმის პარალელურად ქულების ჩამოკლების სისტემასაც მივაბავთ, ასე ვთქვათ, ძალიან კარგი იქნება. შეიძლება ეს გაიტესტოს კიდევაც, მაგრამ დღესდღეობით სამწუხაროდ ეს არ ხდება და ეს ბევრ უხერხულობას ქმნის და აქ არ შეიძლება აქვე დავძენ, რომ მარტო ჯარიმებით და მარტო ჯარიმების შიშით არ შეიძლება ადამიანების ქცევის შეცვლა. ეს უნდა დაიწყოს
პატარაობიდან მე მივესალმები იმას, რომ არ შენდება ახალი საბავშვო ბაღი დედაქალაქში, რომელსაც მის ლანდშაფტს მორგებული ესეთი მინი ავტოქალაქი არ გააჩნია, სადაც პატარაობიდან სკოლამდელი ასაკიდანვე ჩვენი შვილები და შვილიშვილები სწავლობენ ქუჩაში მოძრაობის წესებს, ზებრაზე გადასვლას, შუქნიშნით სარგებლობას და ასე შემდეგ. მეორე, რაც ქცევას, ასე ვთქვათ, სწორ ქცევას ჩამოუყალიბებს, ეს არის გამართული ავტოსკოლების სისტემა. კარგია, რომ გამოცდების შაბარება დაიწყო რეალურ საგზაო პირობებში, ეს მისასალმებელია. და სხვათა შორის პირველ აღდგომის შემდგომ დაიწყო ქუჩაში პრაქტიკული გამოცდის შაბარება და ლამის 80-85% იჭრებოდა. ეს აჩვენებს იმას, რომ აუცილებელი იყო ასეთი სისტემის, მე ვიტყოდი, ევროპული სისტემის შემოღება. მაგრამ ამას უნდა მოყვეს აუცილებლად გამართული ავტოსკოლების სისტემის შექმნა. და მესამე, აუცილებელია თქვენ და თქვენი მაყურებელი კარგად ამჩნევს დედაქალაქში რამდენი რამ კეთდება საგზაო ინფრასტრუქტურის გაუმჯობესების თვალსაზრისით. ეს იქნება შუქნიშნების მოწესრიგება, საგზაო ნიშნები, მოასფალტება და ასე შემდეგ. მაგრამ დამერწმუნეთ, რომ კარგად აგებული ასფალტი, ხო, ხულიგანი მძღოლის ქცევას ვერანაირად ვერ ცვლის. და ამიტომ მიმაჩნია, რომ ამისათვის უნდა შეექმნას აუცილებლად გარკვეული ფონდი. ეს არ არის ჩვენი მოგონილი, ეს არის ევროპული გამოცდილება, როდესაც სადაზღვევო სისტემიდან შემოსული გარკვეული თანხები დაფინანსდება ადამიანების ცნობიერების ამ სფეროში, საგზაო მოძრაობის უსაფრთხოების სფეროში არსებული ეს შეიძლება მიბმული იყოს მესამე პირის დაზღვევის სავალდებულობის შემოღებაზე მაგ ფონდის შექმნაზე. აუცილებელია და მივესალმები, ეს ძალიან ბევრ უხერხულობას მოხსნის, ეს აუცილებელიც არის, დაგვიანებულიც კი, და კარგია, რომ აქტიურდება ამაზე საუბარი. და რატომ? იმიტომ, რომ ბატონშავა, სამწუხაროდ მეტი დრო არ გვაქვს საინტერესო თქვენთან საუბარი საგზაო უსაფრთხოებაზე. მეტეს, თუმცა ჩვენ ვცდილობთ ხოლმე, რომ დრო დაუთმოთ ამ თემებს, საკითხებს, გამოწვევებს, თუმცა ადამიანის ცოცხლეს ეხება საკითხი. ყველა უსაფრთხო მგზავრობას უსურვებ. მადლობა. შალვა ოგბაიძე იყო ჩვენი სტუმარი, თბილისის საკრებულოს დეპუტატი.